არის სპეციალისტი ვიყავი და ისე ვმუშაობდი რა. გარდა ამისა, ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის დროს 2007 წელს, როდესაც მამა ჩემი იყო 2010 წელს, ეცო მამა გარდაიცვალა, ჩვენ გვაქვს მიწები ნადარბაზეში და ნაციონალური მოძრაობის წევრებმა პირადად მე ვინაიდან იმ წელს ვერ დავამუშავეთ მიწა, ჩემს ოჯახში იყვნენ მოსულები და მიწის ჩამორთმევით მე მოქრებული. სახელები და გვარები დაასახელე. ოლიაშვილთან ვიყავი, დაბარებული ადმინისტრაციული საქმე. ოლიაშვილი ხუბრულურის ის არის. ხო, არ მაინტერესებს ხუბრულურის. მე ვამბობდი, როგორ აღარიასეთ, რა სქვია? კახატოლიაშვილი, ამაზე ამბობ. გარდამაგისა ვისი პიარის ხმწვა კახატოლიაშვილი დღეს დია ტელეკომპანია დიაშის ექსპერტია და არ ვიცი როდესაც იყო 2015 წელს არჩევნები აუცილებლად იყო ხუბულურს პიარს უწევდა ხმძღვანელობას და ამის არაერთი კადრი არსებობს არაერთი ქართული ოცნების დია ქართული ხუბულურს დიახ, რა თქმა უნდა, ხა ტოლიაშვილი დღეს რომ ქართულ ოცნებასთან ასოცირდება ამას ეჭია ქვინმეს? კი ბატონო, ზარეზავს და გავაგზავნებ ქალბატონო ირმა, მორიგი ზარი გვაქვს ღია ეთერში, გისმენთ პირდაპირ ეთერში.